პრემიერა ილია ჭავჭავაძის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის ახალ სცენაზე. უფრო ახლოს ასე ქვია სპექტაკლს, რომელიც რეჟისორ ნინი ჩაკვეტაძემ დადგა. პატრიკ მარბერის პიესა თემურ ჩხეიძის სახელოსნოსა და სამეფო უბნის თეატრის ერთობლივი პროექტია. პიესაში ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობები თამაშობენ. წარმოდგენას უმაღლესი საბჭოს და კულტურის სამინისტროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ჩვენ მსახიობებმა მთელი სული და გულით შევეცადეთ, რომ გაგვეკეთებინა ისეთი სპექტაკლი და შეგვექნა რაღაც ღირებული, რაც მივიდოდა მაყურებლამდე და თითოეულ მათგანს შეეხებოდა. ძალიან დიდი მადლობა მით რა უთხრა ჩემ კოლეგებს, იმიტომ რომ მათი დახმარების გარეშე, მათი გვერდში დგომის გარეშე არაფერი არ გამოვიდოდა და ძალიან დიდი მადლობა ჩვენ რეჟისორს. მაყურებელი არის ყველაზე კარგი შემფასებელი. იმედი მაქვს, რომ ის რაც ჩავეფიქრეთ, ის რასაც რაზეც მუშაობდით და რაშიც ჩავდეთ ყველაფერი, იმედი მაქვს, რომ მაყურებლისთვის გახსნა იყო გასაგები და იყო მათთვის მისაღები პირველ რიგში.